Es esmu pirmēl adikās neaset pats. Da ai da didi dantkhova ro ai es cikni ekhla davinakhet national human rights amas savlobdi rotsa mishas misha gavitsani zustat amas savlobit ertat da mere shegviqvard ertmanet oda cikni avitsi ekhla vin ak dado an vin savlobda amas magram es zamian zlie cikniya asit vot sarta shoriso adamian tavtebi zalian chveni er kolektsia ა შენი არის შენობა და მოგონი ვეც სტუდენტებთან ასაუბრებთ. მოგონი მოეწონება და ხოხა და არ სწავლა და საერთოდ არ მომი ჩამოვიდეს ესეთი საინტერესო პროფესორები და ლექტორები. ამ ბიბლიოთეკის დაარსებისას თქვა იდეა გამომდინარეობდა არა იქიდან რომ ვიხერ საქართველოს უნდა რომ ესე ყველაზე რაღაც მუზეუმი გააკეთო საკუთარი ხო? ეს არ არის მიზანი, მიზანი არის ის რომ მაქსიმალურად ხელი შეეწყოს მომავალი თაობის განათლებას და აი ამ კუთხით უახლესი ლიტერატურის მიწოდებას და ხელმისაწვდომის გაზრდას. არა მარტო ლიტერატურაზე, არამედ კონტაქტები და ასე შემდეგ. არის ძირითადი საჯარო სივრცე, ასე თქვა, თუმცა კიდევ გვაქვს ხოლმე ხა ზემოთ იქნება ძალიან კარგი კაფე, იქ შეიძლება ასე დაჟრომა ტიპო ფრემოდე პარკინგის ტერასაზე კეთდება. ძალიან კარგი დასაჯდომი თავის მინდორით კიდე და იქაც შეიძლება თავის ინტერნეტი ყველაფერი ცხადია. ისე რომ კონსოლებისთვის ახალგაზრდებს იყოს კონფორმული. რაშიშო ლიტერატურას ჩვენ გვძირითად მიმართულებით აღებული სოციალური და პოლიტიკური მეცნიერებები, არქიტექტურა, დიზაინი. გვაქვს ერთი კარგი თარო მევენახეობის და ფეღვინეობის მიმართულებით ასევე და რაც თავარია, გვაქვს უახლესი ლიტერატურა ძირითადად. ანუ არის საკი ისეთი წიგნები, რომელსაც თქვენ სამწუხაროდ ვერ ნახავთ ვერც ბიბლიოთეკებში, ვერც უნივერსიტეტის ბიბლიოთეკებში და ვერც ხშირად კერძო კოლექციებში, ან თუ იმ საკ შეიძლება მომეს კანტი უნდა ვიღაც ან საერთოდ არ არის. კენჟა დენიცაცია საქართველოს საპრეზიდენტო ბიბლიოთეკის და მინდა მოთხოვნ ავსტა დათო ბიბლიოთეკა როგორ გავაკეთეთ? საიდან არის ეს იდეა? ის რაც ეხება ბიბლიოთეკას, ეს ეხება ჩემს დაბადებულ სახელმწიფოს. დაბადებულ სახელმწიფო შესაძლებელია მხოლოდ დაბადებულ ხალხის პირობებში. რა არის ამ შემთხვევაში ის არის, რომ დაბადებულ ხალხი ყოფს. ეს არის განათლება, განათლება და კიდევ ერთხელ განათლება. ჩვენ გავაკეთეთ ბიბლიოთეკა, ან ყოველ ბიბლიოთეკა აკეთებს სიახლეს ასწრებით და დაბადებულ მისაც დავაც კიხობი და მის ნაკვეთი და კარკასი და დაგრეული და დაშლი მაგიდია და ჩემს შემდეგ ჩემი პირადი სახსრების უმეტესი ნაწილი და ეს ბევრი არ არის და ეს გონი მილიონები და თქვენ და კონტრა საუბარი და მომზადებულ სახსრებს მაგრამ ოდ ძირითადი ნაწილი მე თქვა ჩადენში და ყავდა ძალიან და შემდეგ ეს ბიბლიოთეკა და ეს ფონსა ფონმა უკვე დაიწყო ფული შეკრება და მე ვიცი რომ საკმაოდ ძალიან ეს ბიბლიოთეკა არ იყო არ არის დაუსტებისათვის. ეს არის მე, არის ეს პირველად ფონდს, ის გადაეცა ფონდს, რომელიც არ გამოგვიდეთ ფონდი, ესე გადაეცა ევროპის საქართველოს. საქართველოს ხალხს, საქართველოს ახალგაზრდებს. მე ჩვენ ამ ბიბლიოთეკას ვერ ვუგადავთ,